მოგესალმებით გამარჯობა. თუთქენი ხლა ამ ვიდეოს უყურებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩართეთ ჩემი გადაცემა, რომელსაც ჰქვია ცინკვესები. Რა ხდება? Მე და ჩემი სტუმარი, მეყოლება სტუმარი ამ გადაცემაში, ვიმღერებთ 10 ცინკვეს. მომღერალი ვის სიმღერაზეც გაეცინათ, ღებულობს ერთ ქულას. გამარჯვებული დაჯილდოვდება ჩემს გადაცემაში, წაგებული კი დაჯარიმდება. ხოლო რა იქნება ჯილდო და ჯარიმა? Ამას შემდეგ გადავწყვეტ. Პირველი გადაცემისთვის ვინ უნდა მომეწვია სტუმრად, თუ არა ძალიან ნიჭიერი ადამიანი. Მოცლილი. მოცლილი რა თქმა უნდა. Rezo და ბავშვების Rezo. გამარჯობა Rezo. ბავშვი Rezo. გამარჯობა მიშა. როგორ ახარ? Კარგად და ყოჩა, კარგი ბიჭი ხარ, ესეთ რაღაცებს რო აკეთებ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ჯიგარი ხარ. Çatvali gamok çeydi. Şu, zaten kay. Akiden gazul ya, şu gamok çeydi. Kuyen sarıda gavuz kılat, kvelam, kvelam, vince ekla ukurup da vince haru ukurup. İmanda, imata sunda gamok izle. Mokle, çeyen gak, ati cinkuesi, memaks, ati cinkuesi. Şe güzle, davuz kot. Çeyre, davuz kot. Da vince ka, ati cinkuesi. Ağo, egrebe vage, kvela cey. İmas, evtik. Egrebe, çava gel da davuz. Ara, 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 Ay, ხოითხარი რა ასრი ქონდა ამას არ ვიცი თო პირველი ცინკვესი ესეთი მექნება მე მაგალითად ზურიკო სექსში პროფესორია კარგი შენი ჯერია კაი დავთავრებ მიდი და ზურიკო სექსში პროფესორია წინასწარ ხდება არ უნდა თქმა Gushin dgis bolos, achuka gogos. Kuni da 33. Sorat gamezan. Sorat gamecine, mains gamecineboda da jobda ro saikve gamecineboda. Ki batono, ki batono. Mes logikura chem. Mes tavisuplad vimghere ukve. Aba sheni jeria. Logikura chemi jeria, kai. Tan şesavaz gauketeb me. Mhm, mhm, şesavlebi. Zalyan, zalyan pozitivuri katsi mgheris gardatsvalebis shemdeg, egeti. Aha. Aba, aba gisme. Tsavida. Anabana, anabana, Opel Vectram gamitana. Anabana, anabana. Ջոջո հեչի չամիտանա օրա ցեցխլի տրիալես օրա բուղի տրիալես աննաբաննա աննաբաննա մաթրախս միրտքամս ռոասատանա Ram xelaze pozitivuri unda iqo ro 8 satana ro matras girtams da anabanas mgheri Mains khodze khar ra Kargi ertin ertia mgheris khelis tojina გამარჯობა ბაჭებო აი ეს ბები მსახიობი მე ვიქნები რეჟისორი შენი ყავი რეჟისორი შენი ყავი თუ გინდა რომ გამაცოცხლო ტრაქში ხელი შემიყავი ტრაქში შემიყავი ჰეი ჰეი საშინელი კაცია რა რა ძალიან რთულია რომ არ გაიცინო ხო Dilodotim tseme vibrators mitqav chamtskhianus ispero radagishave sex shopis gamqidelo kargia kargia egreve gametsina ogon intonatsiaze denis butka shevamchnie ჩონჩხის თავია ხატია შიგნით რა მაინტერესებს მოგრუნება გადავწყვიტე მაგრამ ძლია ინტერესმა სიბნელეში ვაფათურებ ხე გამარჯობა ჩემო მიქელ გაბრიელ როგორ უცებ ჩამოფრინდიცი და დენის ბუტკაში გახდა შეყოფილი ხელი ჩამოართვა ა ბატონო იგი Abramitze keso, gadaçkuita dgeso,
სექსი მექნებაო ჯგუფური დაურეკა ბიჭებს აი სრულა იმ დღეს ეს სექსუალური ხუშტური პატარა კესო და ორი რეზო ორი ვერთად ეს შუაში პატარა კესო და ორი რეზო ორივე ერთად ეს შუაში კაია როგორც უნდა რა ვერე რა შანსი არ მქონდა მართლა შანსი აღარ მქონდა იმიტომ რომ ორი რეზო უკვე ზედმეტი იყო ერთზე შეიძლება არ გაფცინებოდა პანჩოს შემოგთავაზებს მობილო დიდი სიამოვნებით ახლა პანჩოს როგორ გაუძლებ ადამიანი მღერის ჩვენი ძმები და მეგობრები და საყვარელი ოჯახის პრობლემას ცოლმა მიწოდა მინდვრის კურდღელი გადაიფარა შემდეგ საბანი ეცოტავება რვა წამი ცეთი წავიდა ზადვარ აბა სპილო ტრაკით კედელთან ატუზულია მელაკუდა კუთხეში გასუსულია ალბათ ხვდებით მხეცები რაზე ტირია ზოოპარკის დარაჯი ზოფილია ჯა კარგია დოსნუ კარგია თა ჯარდოსნურ ზღამარში მიყავს ქალაქში დიან საშინელება რას მიმღერებ რას გიმღერებ და გამნაღმველი სიმღერა გამნაღმველი აბა მღერის გამნაღმველი მეგონა ხელქვეით ეს მინდორი გაწმინდა მივდივარ სიფთხილე ამოვიგდე თავიდან დავადგი ისევ რაღაც არბილზე ქვემოთა ხეზო არ მინდა ღამისი ჩუმე გავფანტე ყველა კიდური დავფანტე აი ეს აქ თავდება მეტი ვერ მოასწრო ყველა კიდური დავფანტე ეიე მინდურის ყვავილებით სახლში მოგადექი შენი ქმარი დამხვდა მაყენებს ჭრილობებს ტრაკში გარჩობილი ცისფერი კესანები სულში ამოდია დათინათინობე ტრაკში გარჩობილი რა საყვარელი კაცი მღერის ესანები რა პოეტურად შეხედა ამ ყველაფერს სულში ამოდი სულში ამოდი შეიძლება იგი და თინათინობე შიგდით და თინათინობე კარგია ცინკვესები ხათაშორის იმიტომა ძალიან მაგარი რომ ხანდახან იმხელა სიღრმე აქვს ციკეს აი რომ მიყვე შეიძლება სიღრმეს არელოდები რა რას რეალურად ხდება რომ მიყვე შეიძლება გაგაფრენინოს მღერის მეფუტკრე ხალი გაინტერესებს თავს რომ ვაკეთებ ქმარი არ მაცლის ამბობს სექსი მსურს დროზე მომედე ამას ერთული რა უნდა იყოს ხალხს თაფლი მისცე ქმარს კი ყოველდღე ეგეთი ადგილის არ არის ეს ამბობენ სიმღერა სექსუალურ ორიენტაციაზე აჰა უკვე საინტერესოა უკვე საინტერესოა ხო ბივარ მიყვები პეტრიგზები თვეჩებს ფარასა დღეს ვის მივართვა ირაკლის თუ ისევ ნანასა ია ნანი ნანასა ია ნანი და ნანა ბოლოს ჯგუფური გამოვიდა ალბას უფრო ნანასა
კარგი იყო. ანა, მერა მომეწონა ისი პირველივე სიტყვაში რომ გაიშიფრა უკვე. ხო. რახან ასეა სექსუალურ გამოცდილებას. რახან წავიდა საქმე. სექსუალ ხაზს გავყო. გამარჯობა თელგუჯებო. სექსუალურობას და პირდაპირ კავშირია. ეგრე. ყველა ელგუჯა ვინც კი მე აქამდე შევხვედი. გამარჯობა დელგუჯებო, ნათიებო ზურაბებო, შორენებო ირაკლებო, ქალებო და კაცებო. ახალ გამოცდილებას ვიღებ ფაქტია, ეს ხომ ჩემი პირველი სვინგერ პარტია. ჰეი, დარარაიდაიდაიდაიდაი, მე უკვე ცოტა ჩქარა მიდიოდა. აუ თვითონ ის ბატონი რა მაგარი იქნებოდა. სვინგერ პარტი. თვითონ თავად. ა მაგაზე გამახსენდა, ბუბაზე მეც მაქვს. ა უცბად. ძალიან ეს ხარტი ეგრევე. აბა, ტრანსგენდერებს შემოგევლოთ ბუბა ბიცოლა. აკაია. აქ უნდა დავთვალო. მოკლეები არის ყველაზე რთული დასაწერი და ყველაზე ეფექტური ხარტი. ეს დასწავალ მართლა. ხარტი უნდა იყოს კი. კი. ბოლო იყო ალბათ შენი, ხო? კი, მე ამოვწურე. კი, კი, კი. კარგი, მეც ბოლოს ვიმღერებ, აბა. აი აი ამ პოზიტიურ ნოტაზე წავედით. გამოდი შემოდგომის დაგაწარი. გამოდი რანაირად შემასწარი. გამოდი ვიტიშები სადაც არი. გამოდი ჩავიჯვი. გამოდი ჩავიჯვი. მალე გამოდი. ბოლოს ხვაწისკენ გადადის, რომ იქნება აი რბილად მოულბოგული. სასაცილო სახალისოა. 5-5-ის შემდეგ აღარ დამითვლია უკვე. არც მე ხო პრინციპში. წავი, წავაგე. რატო? რატო? არა, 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 იყოს რა. მოდი მაშინ ასე გავაკეთოთ. რახან პირველი გადაცემა? რახან ორივეს კარგი ცინკვესები ჰქონდა და ორივეს ჯეროვნად გაგვეცინა ერთმანეთის ცინკვესებზე. დღეს იყოს ყაიმი. იყოს. 1-1 არც ჯარიმა, მაგრამ არც პრიზი. პრიზი. არ არის პრობლემა, თანახმავან. Всё, იყოს ეგრე. ეგ ისეთი რაღაც შემომთავაზე ხარო, წაგებას უკვე ჯობია. თქვენ იმედია მოგეწონათ. და გამოწერეთ რა თავარია. აუცილებლად, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ და კიდე რა მინდა გითხრათ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, გადაუხადო ნესვი პროდაქშენს, რომელიც დამეხმარა ტექნიკურად, რომ ეს გადაცემა დღეს წინვალე და კარგი ბიჭები და ძმა და მეგობრები და მოვიკითხოთ. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, ცოტა ხნით გემშვიდობები. 13 წამში დაგიბრუნე. რეკლამის შემდეგ. აი, ის უკვე მერამს ეფაში. ეგარ.